გამარჯობა მეგობრებო, ამ ვიდეოში შეიძლება ცოტა გაბრაზებული ფემინისტივით ვჟღერდე, მაგრამ რეალურად ეს ყველაფერი შეესაბამება სრულ სიმართლეს და მინდა ვისაუბროთ კონკრეტულად იმ კონკრეტულ ფაქტორზე, თუ რა მთავარი განსხვავება არსებობს დასავლეთისა და აღმოსავლეთის სამყაროებს შორის. ზოგადად კულტურული განვითარების თვალსაზრისით მე არ ვარ აბსოლუტურად ვერტიკალური განვითარების მომხრე, სადაც რომლის მიხედვითაც კულტურები ვითარდებიან ერთი კონკრეტული გზის მიხედვით და რომელიღაცა კულტურა აუცილებლად დგას ზემოთან ქვემოთ რომელიმე სხვა კულტურის მიმართ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის როგორც ჰორიზონტალური, ასევე ვერტიკალური განვითარება, ანუ ერთდროულად არსებობს კულტურული მახასიათებლები, რომლებიც არის არაუშუალოდ რაღაც ღირებულებათა სისტემაში, რომელიღაცაზე მაღლა ან დაბლა მდგომი, არამედ უბრალოდ კულტურული მრავალფეროვნების გამოხატულება, თუმცა გარკვეულ საკითხებში კი უნდა შეგვეძლოს ღიად საუბარი იმაზე, რომ სწორედ განვითარების დონის გამოხატავს რაღაც კონკრეტული საკითხები და არა მხოლოდ კულტურულ მახასიათებლებს. დღეს არ მინდა ვისაუბრო იმაზე, რომ მაგალითად აღმოსავლეთი, განსაკუთრებით ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, ანუ მეტნაკლებად ჩამორჩენილები არიან, არ მინდა რომ ეს ტერმინები ვიხმარო ეკვლავოდ, ვისაუბროთ იმ განსხვავებებზე, რომლებიც რეალურად პრობლემებს უქმნის თუნდაც განვითარების თვალსაზრისით აღმოსავლეთის სახელმწიფოებს. ეს არის უმთავრესი, ეს ერთ-ერთი უმთავრესი ძირეული საუკუნოვანი განსხვავება დასავლეთისა და აღმოსავლეთის სამყაროებს შორის. ეს არის ქალთა საკითხი, ქალის სტატუსი, ქალთა მიმართ დამოკიდებულება. ზოგადად არ მინდა, ზოგადად არ უნდა ვისაუბროს ახლა იმაზე, რომ მაგალითად ახლო აღმოსავლეთში, ხა მაგალითად ავღანეთში ან ირაყში ან მაგალითად ირანში არ უყვართ საკუთარი დედებიო, ამაზე არავინ არ საუბრობს, ხო? ან მათაც უყვართ საკუთარი დედები, ცოლები, შვილები. მაგრამ აქ არის საუბარი დამოკიდებულებაზე, საზოგადოების დამოკიდებულებაზე ქალის როლის მიმართ. ევლია ჩელები იყო ასეთი საინტერესო მოგზაური, თურქი მოგზაური, რომელმაც იმოგზაურა დასავლეთში. და მან აღწერა ასეთი საინტერესო შემთხვევა, რომ გაუგნებული იყო, რომ როდესაც ევროპაში ჩაივიდა მანდილოსანი იმპერატორი თუ მიდიოდა ცხენით, მას უნდა გაიჩენებინა ეს ცხენი და დაუდებოდა, როდის ჩაივიდა ეს ქალი. ხოლო ფეხით მოსიარულე მამაკაც უნდა მოეხადა ქუდი და გამოიხატა პატივისცემა სხვადასხვა გზებით. ეს იყო ჩელებისთვის ეს იყო რაღაც გამოუგნებელი რამ, ანუ ქალის ასეთი პატივისცემა. გარდა ამისა, ყოველთვის უკვირდა ხოლმე აღმოსავლელ მოგზაურს დასავლეთში ევროპელი ქალების რაღაც ეგრეთ წოდებული ზღიგადასული ცხოვრება და ნამეტანი თავისუფლება და უკვირდა, რომ მათ მეუღლეებს ეს ყველაფერი არ აშფოთებდათ და ნუ აქ მე ყოველთვის წარმოიქმნება ხოლმე რაღაც გადაჭარბებული ამბები, რომ მაგალითად ერთ-ერთი მოგზაური წერს თავის მოგონებებში, რომ ანუ დასავლეთში ქალების ხედა რომ მაგიტასთან უნდა თუ რომ ისაჭმელი დარჩებათო ის მამაკაცებს გადაუგდებენ ხოლმე და ნუ რაღაც ამგვარი სტერეოტიპები არსებობდა. ზოგადად არსებობს რაღაც გარკვეული, ანუ ქალი და მამაკაცი არის მნიშვნელოვნად განსხვავებული და სწორედ ამის ანარეკლია ის, რომ განსხვავებული უნარები აქვთ მათ და განსხვავებული როლები აქვთ შეთავსებული თუნდაც დღეს პროფესიების თვალსაზრისით დასავლეთში, თუნდაც შეერთებულ შტატებში, რომლებიც უფრო მეტად კანადაში, რომლებიც უფრო მეტად ეგალიტარისტული საზოგადოებები არიან სკანდინავიის ქვეყნებში, იქაც კი სადაც სრული თავისუფლებაა, არანაირი გენდერული შეზღუდვები არ არსებობს, იქაც კი არის კონკრეტული მახასიათებლები ქალთა სქესის მიმართ და მამაკაცთა სქესის მიმართ. თუმცა საზოგადოებებში, სადაც ეს ყველაფერი გამოყენებულია ქალთა უშუალოდ პირდაპირი გაგებით ჩაგვრის იარაღად, ეს ყველაფერი აუცილებლად გამოიღებს იმ შედეგს, რა შედეგსაც გამოიღებს და დაზარალდებიან არა მხოლოდ ქალები, დაზარალდება არამედ მთლიანად მათი სახელმწიფო. სხვათა შორის ატათურქი საუბრობდა იმაზე, რომ შეუძლებელია საზოგადოების განვითარება მხოლოდ მისი ერთი ნახევრის დაცვით. ანუ თუ მხოლოდ სახელმწიფოს აღქმა მოხდება მამაკაცთა უფლებების მიმართ და კაცების მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და მოხდება ქალების დაჩაგვრა და სახლში გამოკეტვა და ადამიანური ბუნებრივი უფლებების მათთვის შეზღუდვა,
მაშინ საზოგადოება ვერ განვითარდება და ჩვენ ხედავთ როგორ ვერ ვითარდება აღმოსავლეთის სახელმწიფოების უმრავლესობა, არც ერთი უკიდურესობა არ ვარგა, მაგრამ ვერავინ ვერ ეტყვის, რომ ხა ირანი არის განვითარებული, ხო? იმიტომ რომ ისინი ჩაგრავენ და ნივთებად აღქვამენ მსოფლიოს მოსახლეობის ზუსტად ნახევარს. რა თქმა უნდა, არის ამ ქვეყნებშიც გამოსვლები, ქალები ცდილობენ რომ აიმაღლონ ხმედაში შეეძლონ რაღაცა ამ შეზღუდვების შერბილება მაინც, თუმცა ხდება მათი დევნა, ხმის გადაბლება და საქმე იმაშია რომ ეს ყველაფერი მხოლოდ შიდა პრობლემები არ არის. ამ ყველაფერში დავნაშავე არის დასავლეთის, ანუ თუ მათ მოახერხეს რომ ზეწოლით შეჭრით, მაშინ როცა ევროპაში დაიწყო მონობის გაუქმება, შტატებში დაიწყო მონობის გაუქმება, შეეძლოთ როგორც მაშინ ძალით მოითხოვეს აღმოსავლეთის ქვეყნებში რომ გაუქმებულიყო მონობა, რომ მომხდარიყო არამუსლიმანური მოსახლეობის ემანსიპაცია, ანუ გარედან დააძალეს აღმოსავლეთის ქვეყნებს, რომ დაეშვათ და აღიქვათ მაგალითად ქრისტიანების უფლებები მათ სახელმწიფოს ტერიტორიაზე, იმიტომ რომ სამი კატეგორია არსებობდა აღმოსავლეთში, რომელსაც, აღმოსავლეთის სახელმწიფო გამარტივებისთვის რო ვიხმაროთ, სამი კატეგორია არსებობდა, რომელიც ვერ იქნებოდა სრულუფლებიანი მოქალაქე. ეს იყვნენ მონები, ესენი იყვნენ არამუსლიმანი მოსახლეობა და ესენი იყვნენ ქალები. ხო, მოკლედ გარედან არ არის საკმარისი წნეხი აღმოსავლეთის ქვეყნებზე, რომ მათ დაიცვან ქალთა უფლებები. რა ხდება დღეს ავღანეთში? საჯარო თავშეყრის ადგილზე ქალს ეკრძალება ხმის ამოღება, სახის გამოჩენა, სიმღერა, წიგნის წაკითხვა. წარმოვიდგინიო რაღაც დისტოპიურ მოთხრობას გაგახსენებს თითქოს, ხო? რაღაც ორუელსაც კი გადაუსწრეს, რა ის ორუელის 1984 და რა ის ფრანც კაფკა, საერთოდ სადღაც არიან გაჭრილები, ხო? რამ იმეც ვიტოვებ, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდება, თუმცა რამ განაპირობა ეს ყველაფერი ძირითადად, აქ შეიძლება პირველ რიგში აქ უნდა ვისაუბროთ რელიგიაზე. ქრისტიანობაში განსაკუთრებულად დაცულია ქალის უფლება და განსაკუთრებით ქალის პატივისცემა, ანუ გარედან აღქმული მკვლევრები ამას მიეწერენ იმას, რომ ღვთისმშობლის სიყვარულის გამო ევროპაში აქვთ ასეთი გადაჭარბებული და ასეთი დიდი პატივისცემა ქალის მიმართ და ზოგადად ქრისტიანობაში სწორედ ამის პასუხი ნამდვილად დიდწილად, იმიტომ რომ ქრისტიანობის ყველა მიმართულება თუნდაც ამ კუთხით რომ შევხედოთ კრძალავს პოლიგამიას. ანუ ქალი და მამაკაცი აუცილებლად უნდა იყვნენ, მხოლოდ მათი კავშირი აღიქმება რეალურ ოჯახურ კავშირად, მხოლოდ მათ აქვს ერთმანეთთან ინტიმური ურთიერთობის დამყარების უფლება, რაც გამორიცხავს იმას, რომ კაცის ყურადღება გადანაწილდეს 1000 სხვა ქალზე და ამის შემდეგ ანუ მისი დაფასების ხარისხიც იკლებს და შესაბამისად ხდება ქალის ობიექტივიზაცია, ხო? ანუ მას უფლება არ აქვს გადაწყვეტოს იქნება თუ არა ვიღაცის მხევალი. და სხვათა შორის კიდევ ერთი საინტერესო ფაქტორია, რამდენად აქვს ქალს დასაქმების უფლება და შრომის უფლება. როგორც ამბობენ, სოფლელი ქალები უფრო მეტად არიან უფლებებით აღჭურვილები აღმოსავლეთში, ვიდრე ქალაქელი ქალები, რომლებიც უფრო მეტად სახლში არიან გამოკეტილები და მხოლოდ რაღაც ეკონომიკური უფლებები გააჩნიათ, მაგრამ როცა ხმის ამოღების უფლება არ გაქვს, რამდენად მნიშვნელოვანი ეკონომიკური უფლებები ეს თალკი საკითხია. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი მაინც არის. ვიდრე სოფლელი ქალები, რომლებსაც უწევთ სახლიდან გამოსვლა, რაღაცების მოვლა, პატრონობა, მოძრაობა და შესაბამისად აი ამ ვალდებულებების შესრულებასთან ერთად მეტი უფლებაც უჩნდებათ. სხვათა შორის მერი ვოლსტოკრაფტის ამაზეც ძალიან საინტერესო წერდა. ის არის პირველი ფემინისტი, რომელსაც ნამდვილად შინარჩუნებული ჰქონდა ეს ობიექტურობის განცდა და საკმაოდ ისე საინტერესო წერს ყველა ამ პრობლემებზე. ანუ არც ერთ უკიდურესობაში არ არის გადავარდნილი. დავაფასეთ მეგობრებო ერთმანეთი. დღის საფრთხე ორივე მხრიდან არსებობს, აქედან ეს კონკრეტული რადიკალიზმი, ქალთა უფლებების შელახვა, ანუ ირანი, ავღანეთი და ასე შემდეგ. აქეთ მეორე მხრივ რაღაც გარკვეული ნეოლიბერალიზმი უკვე მართლა ფაშიზმში გადასული, მაგალითად კანადაში ბილი 63 რომ ვახსენოთ თუნდაც, რომელიც უშუალოდ თავისუფლებასაც კი კრძალავს და ანუ მოკლედ ეს პირიქით მამაკაცების მიმართ არის, მე ვფიქრობ, წინააღმდეგ არის მიმართული და ზედმეტად ზღუდავს აი ამ საჭირო ურთიერთქმედების შეზღუდვას ახდენს. მინდა მეგობრებო გთხოვთ, რომ არ დავკარგოთ ობიექტურობა და პირველ რიგში ეს არის
ეს არის ჩვენი შინაგანი სინდისის ხმა და არა ის რომ საზოგადოება მე როგორც ქალს ან მე როგორც მამაკაცს აი იმ კონკრეტული ნორმების შესაძლებლად არსებული ნორმების შესაძლებლად რა პრივილეგიებს მაძლევს და როგორ ვისარგებლო ამ პრივილეგიებით. მთავარი არის სიყვარული. მადლობა ყურადღებისთვის.